განვაგრძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან ჩვენს ბოლო ორ შეხვედრაზე. მსოფლიო მასშტაბით საეკლესიო მოძღვრების ისტორიაში მიმდინარე უაღრესად რთული საღვთისმეტყველო პაექრობების ფონზე შევეხეთ საქართველოს ეკლესიის ქართველიერის როგორც ქრისტიანიერის მდგომარეობას და ვისაუბრეთ იმ მართებულ არჩევანზე, რაც ქართლმა თავისი ისტორიის ალბათ ყველაზე უფრო პასუხსაგებ და გადამწყვეტ მომენტში გააკეთა ღვთის წინაშე, ერის წინაშე, საკუთარი მომავლის წინაშე და არ არის გამურიცხული, რომ თვით შესიტყვება ცხოვრება ქართლისაი, ანუ ქართლის ცხოვრებად, რაც შემდგომში იწოდა ძეგლი, ამ ძეგლისა ეს სახელწოდება ცხოვრებაი ქართლისაი მე-6 საუკუნეებიდან მომდინარეობდეს, როდესაც ჭეშმარიტი სარწმუნოების აღსარებლობა, ანუ ჭეშმარიტი ცხოვრება ქართლისა, არჩევანითაც სრულყოფილად გამოიკვეთა. კიდევ ერთხელ დადასტურდა ურყევი ჭეშმარიტება, რომ მხოლოდ მოძღვრების და ამ მოძღვრების მქადაგებლის ამა თუ იმ ქვეყნად მისვლა არ კმარა, თუ საკუთრივ ამ ქვეყნის და ამ ქვეყნის შვილთა გულგახსნილობა ჭეშმარიტებისადმი არ გამოვლინდება. რადგან ანალოგი ჩვენ უკვე გავაკეთეთ, სომხეთშიც ჭეშმარიტი ქადაგება შესრულდა და აღსრულდა მე-4 საუკუნეში, ჩვენ აღარ ვამბობთ 60-იკულ ეპოქას, ისე როგორც ქართლში გრიგოლ განმანათლებელმა დიდმა წმინდანმა მართლმადიდებლური სწავლება დანერგა სომეხთა შორის, მაგრამ მოგვიანებით, როდესაც ჭეშმარიტი არჩევანის გაკეთების ჟამი დადგა, სომხეთმა წარმწმედელი მონოფიზიტობა ირჩია, ქართლმა მოგეხსენებათ დიოფიზიტობა, ორბუნებოვნება, ანუ მართლმადიდებლობა. ჩვენ ამჯერად ამ ზოგადი და უფრო საეკლესიო ისტორიასთან, საეკლესიო საღვთისმეტყველო ისტორიასთან დაკავშირებული პრობლემატიკის გვერდით, ჩვენი ლექციების პროფილიდან გამომდინარე, გვაქვს ვალდებულება, რომ შევეხოთ საეკლესიო ლიტერატურის ისტორიის კონტექსში საკუთრივ ქართულ საეკლესიო ლიტერატურას, მისი აღმოცენების და პირველი, ყველაზე უფრო ადრინდელი ეპოქის შედარებით დეტალურ განხილვას. კარგად არის ცნობილი ის უწყვეტი და დაუბოლოებელი პაექრობანი, რაც ქართული ამბანის შექმნას უკავშირდება. ჩვენ, რა თქმა უნდა, ამ პრობლემას ამჯერად პროფესიულად არ შევეხებით. აღნიშნოთ მხოლოდ, რომ ყველაზე არსებითი მიმართულებით, ყველაზე შესამჩნევი სახით ჩვენ წინაშე იკვეთება ორი თვალსაზრისი ქართულ ამბანთან დაკავშირებით. ერთი, რომ იგი წინა ქრისტიანული ეპოქისა, კონკრეტულად კი უკავშირდება ფარნავაზ მეფეს, ძველი წელთაღრიცხვის მესამე საუკუნეში მოღვაწეს, დაახლოებით 284 წლიდან მიიჩნევა ქართული ამბანის შექმნა, ჩამოყალიბება და დამკვიდრება ამ თეორიის მიხედვით, ხოლო მეორე თვალსაზრისი ქართული ამბანის აღმოცენებას ქრისტიანობის პერიოდს უკავშირებს, ქრისტიანული სარწმუნოების პროდუქტად თვლის და შესაბამისად ახალი წელთაღრიცხვის მე-4 საუკუნით ათარიღებს. დიაპაზონი დაცილებისა ამ ორ თვალსაზრის შორის თვალსაჩინოა, როგორც ხედავთ, დაახლოებით 7 საუკუნეა და ეს 7 საუკუნე სამწუხაროდ უდიდესწილად ფორმალური პაექრობის საგნად იქცა, რადგან კიდეც რომ ჩვენ მთელი გულმოდგინებით ვირწმუნოთ ერთ-ერთი თვალსაზრისი, რეალური სურათი ამით არ შეიცვლება, ის მონაცემები, ის წყაროები, რაც ხელთ გვაქვს, ამით უფრო არ გამდიდრდება და არც უფრო შეიკვეცება და ქართული მწიგნობრობისა და მწერლობის ისტორია კვლავაც შემორჩენილი წყაროებით იქნება განსაზღვრული. თქვათ ასეთი დებულებაც რომ შევიმუშაოთ, რომ თუნდაც ქრისტიანული ეპოქის მე-4 საუკუნეს დამდეგს მივიჩნიოთ ქართული ამბანი შექმნილად, ჩვენ ვერ უარყოფთ ამ ეპოქაზე, ამ საუკუნეზე ადრეულ პერიოდში ქართლში გარკვეული სახის მწიგნობრობის არსებობას, ზოგადად საღვთისმეტყველო სწავლებათა აქ დამკვიდრებულობას, გავრცელებულობას, თუნდაც მრავალ რელიგიურობის ფონზე, რაზეც ჩვენ უკვე საუბარი ჰქონდა, ცხეთის ის უაღრესად და ჭრელი სარწმუნოებრივი და აღსარებლობით რელიგიური სურათი, ეს კონგლომერატი აურაცხელი სხვადასხვა სარწმუნოებებისა და მოძღვრებებისა ძნელად გაცოცხლდება ჩვენს დღევანდელ თვალთახედვაში მოძღვრებათა მწიგნობრული არსებობის გარეშე. რას უკავშირდება ეს მწიგნობრულობა, რა სახის ამბანით იყო კონკრეტულად ეს მწიგნობრულობა, ამას გარკვეული მნიშვნელობა შესაძლოა ჰქონდეს, მაგრამ არა გადამწყვეტი. ახლა მეორე
თვალსაზრისით რომ მივაპროთ ყურადღება და მტკიცედ მივიჩნიოთ რომ ძველი და დაღესვის მესამე საუკუნიდან ანდა როგორც სხვები ფიქრობენ უფრო ადრეული ეპოქიდანაც თქვა ძველი და დაღესვის მეშვიდე მეექვსე საუკუნეებიდან არსებობს ქართული დამწერლობა. გარდა რიტორიკული განაცხადისა აი ამ მონაცემს კონკრეტული მნიშვნელობა საკუთრი მწერლობით ისტორიის თვალსაზრისით ნაკლებად ექნება თუ სახელდობრ რაიმე დოკუმენტი არ იქნება აღმოჩენილი რომელიც ჩვენ ქართველი ერის იმ დროინდელი სულიერი წვდომისა და სულიერი სიმაღლის შესახებ გარკვეულ წარმოდგენას მოგვცემს. ასე რომ თვალსაზრისთა ჭიდილი ხშირად ფორმალურ პაექრობას ემსგავსება, ხოლო ის რაც ჩვენ არსებითად გვაინტერესებს ქართველი ერის სულიერი ცხოვრების ისტორია, რაც ყველაზე მეტად რა თქმა უნდა სამოცხრო ისტორიაში სულიერ სწავლებაში და ამ სულიერ სწავლებათა მწვერვალში კონკრეტულად საეკლესიო ლიტერატურაში ვლინდება, შორს დგას აღნიშნულ თვალსაზრისთა შორის რომელიმე სადმი კაფიო არჩევანის გაკეთებისგან, რადგან სრულიად აშკარაა რომ ქართლში საეკლესიო მწიგნობრობა იწყება მხოლოდ მას შემდეგ რაც აქ ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად პირობითად ვამობთ, ეს ზოგჯერ პირდაპირ ცნებად მიაჩნიათ, სინამდვილეში ეს გახლავთ სრულიად პირობითი გაგება, სახელმწიფო რელიგია, სახელმწიფო სარწმუნება, იგულისხმება გაბატონებული მდგომარეობა რომ მოიპოვა ქრისტიანობა, აი ამ დროიდან იქმნება საქართველოში საეკლესიო ტერმინოლოგია ქრისტიანული მწერლობა. ამიტომ ამ წერლობის ისტორიის თვალსაწიერიდან არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ძველი და დაღესვის მეშვიდე მესამე საუკუნეებში იქნებოდა შექმნილი ქართული ამბანი თუ ახალი და დაღესვის მეოთხე საუკუნის დამდეგს. ის უეჭველია რომ ეს საეკლესიო მწიგნობრობა როდესაც ყალიბდება ქართულად რა თქმა უნდა ამბანი არსებობს თავისთავად ცხადია. ჩვენ არსებული წყაროების მიხედვით მაინც უფრო სარწმუნოდ გვესახება რომ ქართლში საეკლესიო მწიგნობრობა მეოთხე საუკუნის მიწურულიდან მეოთხე საუკუნის შუაწლებიდან და მეორნახევრიდან უკვე ფაქტი უნდა იყოს და ამის ერთ-ერთ თვალსაჩინო მოწმობად გვესახება მეხუთე საუკუნის პირველი ნახევრის წერილობითი დოკუმენტი რომელიც თავისი წარმომავლობით თარგმანია და არა ორიგინალური ქართული ძეგლი მაგრამ საკუთრივ საეკლესიო წერილობის აღმოცენებისა და არსებობის განსაზღვრისთვის ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს თუ კი მეხუთე საუკუნის პირველ ნახევარში ითარგმნა ქართულად ისეთი დიდი მოცულობის და საღვთისმეტყველო თვალსაზრისით საკმაო სულიერი ტევადობის ძეგლი როგორიც არის მეოთხე მეხუთე საუკუნეების მიჯნის ბიზანტიელი ღვთისმეტყველის სევერიანე გაბალოვნელის ძეგლი განმარტებები 6 დღის ბიბლიური 6 დღის შესახებ და უეჭველია რომ ეს მეხუთე საუკუნის პირველ ნახევარში ითარგმნა ამაზე ჩვენ მოგვიანებითაც ვისაუბრებთ აქედან გამომდინარე სრულიად აშკარაა რომ ამ ძეგლით დაწყება თარგმანით თან არა ასე ვთქვათ ცენტრალური ძეგლით, არამედ ერთ-ერთი რიგითი საღვთისმეტყველო ძეგლით დაწყება ქართული საეკლესიო მწიგნობრობისა სრულიად შეუძლებელია. შეუძლებელია რომ ამ წიგნს წინ არ უსწრებდეს თუ მთელი საღვთოწერილის ქართული თარგმანი არა, ყოველ შემთხვევაში ძველი აღთქმიდან ფსალმუნნი და ახალი აღთქმიდან სახარება ოთხთავი. თუმცა რადგანაც ციტატები საკუთრივ ბერძნულ ორიგინალში სევერიანე გაბალონელისგან დამოწმებულნი ქართულ თარგმანში ძალიან საყურადღებო სურათს გვაწვდის აი ამ ციტატების შესავლის საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია მივიდეთ იმ დასკვნამდე რომ და ლოგიკურადაც უეჭველად ასეა რომ სანამ სევერიანე გაბალონელის 6-ა დღეთაი ძველ ქართულად ასე ეწოდება მას ანუ განმარტებები ბიბლიური 6 დღის შესახებ ეს დაახლოებით 200 გვერდიანი ყოველ შემთხვევაში თანამედროვე სახით თაბახზე გადამეჭდილი 200 გვერდიანი ნაშრომი ითარგმნებოდა ქართულად მანამ აუცილებლად საღვთოწერილის გარკვეული წიგნები უკვე მნიშვნელოვანი ჟამით უწინარეს ქართულად თარგმნილი უნდა ყოფილიყო ამიტომ თვლით რომ მეოთხე საუკუნის შუაწლებში მაინც ქართულად უკვე უნდა დაწყებულიყო თარგმნელობითი მოღვაწეობა საეკლესიო ბიბლიურ საეკლესიო წიგნების თარგმნა და იმ უადრესი თუ კონკრეტულად ბიბლიის ასპექტით ბიბლიურ წიგნების ასპექტით ვიტყვით იმ უადრესი რედაქციის ჩამოყალიბება ქართულ ენაზე ბიბლიური წიგნების თარგმანისა რასაც ჩვეულებრივ პროტოვულგატა ეწოდება ანუ ათონელთა მიერ დაკანონებული მართლაც ვულგატის ღირებულების ტექსტის ერთი მხრივ ფსალმუნთა მეორე მხრივ სახარებისა ათონელებში ამ შემთხვევაში ჩვენ გულისხმობთ წმინდა გიორგი მთაწმინდელს კონკრეტულად აი ამ ვულგატის ღირებულების ტექსტის თუ რედაქციის უწინარესი გაბატონებული რედაქციის არსებობა
მეოთხე საუკუნის შუა წლებიდან უკვე უეჭველი უნდა იყოს და ამ დროს უნდა ჩამოყალიბებულიყო. ასე რომ მას სხვაგვარად ჩრუჭბარხლის რედაქციაც ეწოდება, იმიტომ რომ ქართული სახარების ის ხელნაწერები, რომლებიც ჩრუჭისა და პარხლის ოთხთავებია და მათ თანაშეერთვის აგრეთვე და ზოგჯერ უპირატესობაც ენიჭება უპიზის ოთხთავს, ამ სახელწოდებითვე რედაქციულადაც განისაზღვრება როგორც ჩრუჭბარხლის რედაქცია, ან და უპიზური რედაქცია. თუმცა იმ ოთხთავების ღირსებათა შეფასება, ახლა ოთხთავებს ანუ სახარებებს ჩვენ პირველ რიგში ვაქცევთ ყურადღებას, იმიტომ რომ ეჭვი არაა ყველაზე ადრე სახარება ოთხთავი ითარგმნებოდა ქართულად. სახარება ოთხთავი და ფსალმუნი. და ღვთისმადლით ჩვენამდე მოღწეული მრავალი მნიშვნელოვანი ნუსხიდან სახარება ოთხთავისა მე-11 საუკუნემდელი, ესე გიორგი მთაწმინდელის რედაქციის წინმწერები ოთხთავები ღირსებითი ნიშნით დღეისათვის შეიძლება სხვაგვარად წარმოჩნდეს. ჩვენ არ შეიძლება ამ ოთხთავთა შორის განსაკუთრებული ყურადღება არ მივაპოროთ თქვათ ტბეთის ოთხთავს, რომელიც ჰაიმეტობის აღშკარა ნაკვალევსაც შეიცავს და მრავალი ნიშნით ძალიან არქაულია, ვფიქრობ უფრო არქაული იმაზეც კი, რაც 19 ფრაგმენტებია. ჩვენამდე ამ ჯურჯბარხის რედაქციის 19 ფრაგმენტებით მნიშვნელოვან მოზრდილი ფრაგმენტებით გახლავთ მოღწეული. აი ტბეთის ოთხთავი დიდ წილად იქცევ ჩვენს ყურადღებას მრავალი ნიშნით განსაკუთრებული არქაულობის გამო, თუმცა სამეცნიერო კვლევაში ზოგმა მეცნიერმა ამ ხელნაწერს ტბეთის ოთხთავს გვიან მიუჩინა ადგილი და ეგრეთ წოდებულ ექვთიმესეულ სახარებად, ექვთიმიათონილის მიერ თარგმნილ რედაქტირებულ სახარებად მიიჩნია, რაც პირდაპირ ვიტყვით სრული აბსურდია. ჩვენ ამაზე წერილობითი პუბლიკაციაც გვაქვს. სხვა რომ არაფერი, აშკარა ჰაიმეტური გადმონაშთები ყოველად შეუძლებელი არსებულიყო ექვთიმესგან ნარედაქტირებულ და მით უმეტეს თარგმნილ ოთხთავში. და საერთოდ ექვთიმემ თარგმნა თუ არა სახარება, ეს საკითხი კვლავაც პრობლემაა. და ალბათ ჩვენ ამ კითხვას უარყოფითად უნდა უპასუხოთ და როგორც აღნიშნეთ, ჩვენ ამაზე წერილობითაც გვაქვს გამოთქმული ჩვენი აზრი. მაგრამ ოთხთავის ეს ნუსხები თითქმის ყველა გარდა ერთისა და მეორე კიდევ ფრაგმენტი გახლავთ, ერთ არსებითად ერთ რედაქციას ასახავენ და ეს რედაქცია როგორც აღნიშნეთ, უნდა ჩამოყალიბებულიყო დაახლოებით მეოთხე საუკუნის შუა წლებში მეორე ნახევარში. ესაა რედაქცია, რომელიც უშუალოდ ბერძნულიდან მომდინარეობს, ცხადია, და შესაბამისად სახარების ერთ-ერთ უადრეს რედაქციულ განშტოებას წარმოადგენს და დიდად მნიშვნელოვანია ოთხთავის ბერძნული ორიგინალის, მოიხსენებათ ოთხთავი და საერთოდ ახალი ერთობა ბერძნულად დაიწერა, ოთხთავის უადრესი ორიგინალის, ანუ ბერძნულ ტექსტის უადრესი სახის აღსადგენად. პარე მაქვე ვიტყვით ჩვენ, როგორც აღნიშნეთ, ოთხთავი და მთელი ახალი ერთობა ბერძნულად დაიწერა. შეიძლება ვინმეს გაუჩნდეს კითხვა, რომ მათ ეს სახარება ხომ ებრაულად დაწერილად არის ცნობილი. სინამდვილეში აქ ჩვენ პრობლემის მართებული გაგება არ გვაქვს. რა თქმა უნდა, ცნობილია, რომ მათ ნამდვილად დაწერა ებრაულად სახარება, მაგრამ ეს არ ნიშნავს არანაირად, რომ ბერძნული ტექსტის სახარებისა მათ ეს ავტორობით თარგმანია მის მიერ ებრაულად დაწერილი სახარებისა. ესე იგი, თითქოს მან ებრაულად დაწერა და ეს ებრაული შემდეგ ბერძნულად ითარგმნა. წმინდა წერილის ბერძნულენოვან ტექსტში არაფერი არ გახლავთ თარგმნილი, ეს ყველაფერი ორიგინალია, ამენაზე დაიწერა, მაგრამ მათეს სახარებასთან დაკავშირებით ჩვენ ამგვარი პოზიცია უნდა გქონდეს, რომ მათემ ერთდროულად დაწერა ებრაულადაც საკუთრივ ებრაელთათვის და ბერძნულადაც საყოველთაო სარგებლობისთვის. ებრაელთათვის მათეს სახარების დაწერა, ჩვენ ამაზე თავის დროზე საუბარი ქონდა, განპირობებული იყო მხოლოდ და მხოლოდ იმ მიზეზით, რასაც საეკლესიო ტრადიციაში მოგვიანო ეპოქის ტერმინოლოგიით თეოდიცია ეწოდება, ანუ ღვთის გამართლებულობა, ასე შეიძლება ითქვას ქართულად. სხვაგვარად რომ ვთქვათ, ეს სახარება ებრაულად იწერება იმის გამო, რომ ებრაელებს ღვთის წინაშე საყვედურის გამოთქმის საბაბიც კი ახოცილი ჰქონდეთ, ანუ რომ არ თქვან განკითხვის ჟამს, ჭეშმარიტება ჩვენ არ მოგწოდებია წერილობით და ცხადია ვერც შევიცანით ეს ჭეშმარიტებაო. ეკლესიური მოძღვრების მიხედვით უფლისმიერი წინაგანგება უკეთურთაგან, წვალებელთაგან, ჭეშმარიტებისგან გაუცხოვებულთაგან, რჯულის გარეგანთაგან ახოცავს არა მხოლოდ მიზეზებს თავის მართლებისას, არამედ საბაბსაც თავის მართლებისას. მიზეზსა და საბაბს შორის ის განსხვავებაა, რომ შეიძლება ვინმეს რაღაც მოვლენა პირდაპირ მნიშვნელობით მიზეზად ეგულოდეს იმისა, მართლაც ვთვლიდეს ასე, რომ რაღაც მიზეზით იგი ვერ მიწვდა ჭეშმარიტებას, ანუ გულწრფელი იყოს თავის საყვედურში ღვთისადმი.
ცდებოდეს, მაგრამ გულწრფელად ფიქრობდეს, რომ მართლაც რაღაც მიზეზმა დააბრკოლა ის იმაში, რომ ღმერთი ვერ შეიცნო და ამის გამო, ამ მიზეზის არსებობის გამო ღმერთს უსაყვედურებდეს და არასაკუთარ თავს. მაგრამ არის მეორე ნაწილი მზაკვართა, კიდევ მართლაც მზაკვართა, რომლებიც კარგად არიან ჩახედულნი მოვლენათა მსვლელობაში, შესანიშნავად უწყიან, რომ ისინი შეგნებულნი მოწინააღმდეგეები გახდნენ, ჭეშმარიტების, ესე იგი, რაიმე მიზას კი არ დაუბრკოლებიათ, ყველანაირი პირობა ჰქონდათ იმისა, რომ ჭეშმარიტება შეეცნოთ, მაგრამ შეგნებულად არ შეიცნეს ჭეშმარიტება, და როდესაც დადგება ჟამი პასუხისგებისა, ისინი მხოლოდ საბაბს თუ მოიშველიებენ, ესე იგი ყალბ, ფარისეულურ ნიღბისებრ საბავს თუ მოიშველიებენ თავის მართლებისა, რომ თითქოს არ იცოდნენ და ამიტომ შეცდნენ. შინამდვილეში ყველაფერი იცოდნენ და მხოლოდ შეგნებულად უმზაკვრეს ჭეშმარიტებას. აი ამიტომ უფლისმიერი მართლმსაჯულება უკეთურთაგან ახოცავს არა მხოლოდ მიზეს თავის მართლებისას, არამედ საბავსაც თავის მართლებისას და შესაბამისად, მიუხედავად იმისა, რომ ღვთის წინაგანგები წინდაწინვე იყო განჭრეტილი მათეს სახარების ებრაულად დაწერის ხვედრი, და ეს ხვედრი იმას ნიშნავდა, რომ ერი, შეიძლება ერთი ორი პიროვნება ვინმე ამ სახარების გზით ჭეშმარიტებაზე მოქცეულიყო, თუმცა ამგვარი ვინმე უცნობია საეკლესიო ისტორიაში, ზოგადად ერი ამ სახარებას არ მიიღებდა და მიუხედავად ამისა ხსენებული სახარების დაწერა ფუჭ საქმედ არ წარმოჩნდა და ღვთის განგებით ფუჭი საქმე წმინდანისგან არასოდეს არ ახსრულდება, რადგან ეს ცოდვა ფუჭი საქმედ არ წარმოჩნდება, იმიტომ რომ ამ სახარების დაწერით ებრაელებს თავის მართლების საბაბი მოესპოთ და მათ აღარ ექნებათ უფლება საყვედურის ღვთისადმი, რომ არ უწოდნენ ჭეშმარიტება, თითქოს არ მისცემიათ წმინდა სიტყვა, წმინდა მოწყვება და ამიტომ დარჩნენ გარეშე ღვთისა. მაგრამ მათე მახარებელმა, როგორც აღვნიშნეთ, დაწერა არა მხოლოდ ებრაულად, არამედ მანვე დაწერა ბერძნულ ენაზე. მისი ბერძნული სახარება არ არის მისივე ებრაული სახარების თარგმანი. სხვათა შორის ეს სახარება, ბერძნულენოვანი ტექსტი, ორაცხელი გამოკლებით სიხნისეულად დეტალურად არის შესწავლილი და მიუხედავად წინასწარ შემუშავებული თვალთახედვისა ზოგიერთი მკვლევრისგან, რომ იგი თარგმანი იყო, თვით ამავე მკვლევართა ნაკვლევმა თარგმნილობის ვერანაირი ნიშანწყალი ბერძნულ ტექსტში ვერ დაადასტურა. ჩვენ ვიცით ორეონოვანი მწერლები და ეს ფაქტიცაა, თავისთავად მოციქულები ებრაელები იყვნენ და მათ თავისუფლად შეეძლოთ ებრაულად დაეწერათ, მაგრამ მათ მახარებლები და მოციქულები, მაგრამ მათ დაწერეს ბერძნულად საყოველთაო ენაზე და ბერძნულად დაწერა იყო მათგან რთული, თორემ ებრაულად თავისთავად ცხადია დაწერნენ და თუ სხვებმა დაწერეს ბერძნულად, რა გასაკვირია, რომ მათესაც დაეწერა ბერძნულად და თავისთავად ცხადია ასეც იქნებოდა. განსხვავება ისაა, რომ მათემ ამავე დროს ებრაულად დაწერა და ებრაულად დაწერა სახარებისა, სხვებსაც თავისუფლად შეეძლოთ, უბრალოდ ვალდებულება არ იყო ამისა, რადგანაც მათეს სახარება ებრაელებისადმი ღვთის სიტყვის ქადაგების ვალდებულებას სრულად შეასრულებდა და როგორც აღნიშნეთ, ებრაელებს თავის მართლების საბაბით მოესპობოდათ. ეს უბრალოდ იმ განმარტებისთვის, რომ ვინმე არ ჩათვალოს, როდესაც ვამბობთ, რომ მთელი ახალი აღთქმა ბერძნულად დაიწერა, აქ თითქოს რაღაც ხარბეზია ინფორმაციისა და რომ თქვათ, მათეს სახარება არ დაწერილა ბერძნულად და ის მხოლოდ თარგმანია ებრაულ და ბერძნულ ენაზე. კვლავ ხაზს გავსვამთ, რომ ბერძნული ტექსტი მათეს სახარებისა ამ ენაზევე დაიწერა, მათესგანვე, და ამავე მათესგან დაიწერა ებრაული ტექსტიც იმავე სახარებისა. ახლა დაუბრუნდით იმას, რაზეც საუბრობდით, რომ ქართულად პირველად უეჭველად სახარება ოთხთავი ითარგმნებოდა, რომლის უძვირფასესი ნუსხები ჩვენამდე მოღწეულია და ამ ნუსხათაგან თითქმის ყველა, გარდა ერთისა და კიდევ მეორე ფრაგმენტისა, როგორც თქვით, არსებითად ერთი რედაქციისა და ეს რედაქცია იწოდება ან როგორც ჯრუჭბალხის რედაქცია, იმიტომ რომ ამ რედაქციის ეს ორი ოთხთავი, ჯრუჭისა და პარხლის ოთხთავი, გამოქვეყნდა მეცნიერულად თავის დროზე აგაკშანიძის მიერ 1953 წელს და შესაბამისად ამ ოთხთავთა წარმომავლობა გახდა მათში დაცული რედაქციის სახელწოდება. მაგრამ შემდეგში უფრო უპირატესობა ზოგი მკვლევარის ნაშრომში მიენიჭა ამავე რედაქციის ამსახველ კიდევ ერთ ოთხთავს, ეს გახლავთ ოპიზური ოთხთავი, და შესაბამისად იმ რედაქციის სახელწოდება ოპიზურად განისაზღვრა, ოპიზური რედაქცია ეწოდა. ესა უადრესი ქართულ ენაზე არსებული რედაქცია ძალიან მნიშვნელოვანი მრავალი შტრიხით, თუმცა ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ, რომ ამ რედაქციის თავდაპირველი სახე უცვლელად შენარჩუნდა გვიანდელ ხელნაწერებში, პირიქით არაერთგზის შევსებანი ბერძნულ ტექსტთან დაკავშირებით ქართულ ენაზე აღმოცენებულ სხვა რედაქციასთან მიმართებით, რომელზეც მოგვიანებით ვიტყვით, სომხურ ტექსტთან მიმართებით, რომელსაც ასევე არაიშვიათად ითვალისწინებდნენ მოგვიანებით ქართველი რედაქტორები,
როგორც ერთ-ერთ უადრეს თარგმანს, სომხურადაც ბიბლია უადრეს პერიოდში ითარგმნა. გამორიცხული არ არის სხვაენოვანი ტექსტების ეთიოპური და კოპტური თარგმანების გათვალისწინებაც, თუმცა ამის რაღაც მკვეთრი დადასტურება ჩვენ არ გვაქვს, ისევე როგორც არც სირიული ტექსტისა არსებითი და გამოკვეთილი ეს გახლავთ, როგორც ვთქვით, და პირველადი ბერძნული ტექსტი და მოგვიანებით არაიშვიათად გათვალისწინება ადრეული სომხური თარგმანისა და ამ სომხური თარგმანის ამგვარი გათვალისწინება ზოგჯერ ძალიან ცდადათ არის სამწუხაროდ კვლევაში გაგებული, ეს რაღაც ნაკლად ხარვეზადაა მიჩნეული და ზოგჯერ სარწმუნოებრივ მოტივსაც იშველიებენ ამგვარი პოზიციის გამოსახატად. სინამდვილეში ესა სრული აბსურდი. სომხური თარგმანი გახლავთ, როგორც აღნიშნეთ, ადრეული, ჯერ კიდევ მართლმადიდებლობის ეპოქისა, როცა სომხეთში ჯერ კიდევ მართლმადიდებლობა იყო, ჯერ კიდევ გრიგოლ პართელის მოძღვრება იყო აღორძინებული მე-4-5 საუკუნეების მიჯნაზე, მე-5 საუკუნის დამდეგს, და როცა მონოფიზიტობის კვალი სომხეთში, რა თქმა უნდა, ჯერ არც იყო, იმიტომ რომ ბუნებაში არ არსებობდა ასე გამოკვეთილად მწვალებლობა მონოფიზიტობისა, თუმცა რაღაც ფრაგმენტული გაგება მონოფიზიტური გადახრებისა თავისთავად ცხადია ყოველთვის იყო ერესის ისტორიაში, მაგრამ ჩამოყალიბებულად მონოფიზიტობა როგორც ასეთი ცხადია ამ დროს ჯერ კიდევ არ არსებობდა და სომხეთში ამ პერიოდში მართლმადიდებლობა იყო დამკვიდრებული. ამ შესაბამისად სწორედ მართლმადიდებლობის ეპოქის ნაყოფია წმინდა წერილის სომხური თარგმანი, ერთ-ერთი უდიდესი, ჩვენ ვიტყოდით, და უმნიშვნელოვანესი თარგმანი, რომელიც მრავალი კუთხით არის კვლავაც შესასწავლელი და ფიქრობთ, რომ არათუ კვლავაც შესასწავლელი, საერთოდ შეუსწავლელია საკუთრივ საღვთისმეტყველო ტერმინოლოგიური ასპექტებით ეს ძეგლი. ჩვენ გვქონდა და გვაქვს არაიშვიათად ამ ტექსტთან შეხება და აი ეს ღირსებანი, როგორც აღნიშნეთ, სრულიად თვალსაჩინოა და შესასწავლია. ჩვენ ამ ღირსებებზე მოგვიანებითაც ვისაუბრებთ, მაგრამ ამ შემთხვევაში ხაზს გაუსვამთ იმას, რომ სომხური თარგმანის გამოყენება მოგვიანებით ქართველ რედაქტორთა მიერ, როდესაც ისინი ცდილობდნენ ზოგიერთი სახარებისეული გამონათქვამის დაზუსტებას, არამხოლოდ ბერძნული ორიგინალის მიხედვით, არამედ მათთვის ხელმისაწვდომი სომხური თარგმანის მიხედვითაც, ესაა დიდი ღირსება ქართველ თარგმანელთა მოღვაწეობის, მათი ჭეშმარიტად მეცნიერული მიდგომა თარგმანისადმი და სათარგმნი ტექსტისადმი და ყველა შესაძლო წყაროს გათვალისწინებით ქართველ მთარგმნელთა მოღვაწეობა, ბიბლიურ წიგნთა პირველ ქართველი მთარგმნელებისა და მოგვიანო რედაქტორების მოღვაწეობა ადის იმ სიმაღლებდე, რასაც ჩვენ ერთ-ერთ გამოკვლევაში და პუბლიკაციაში უწოდეთ გლობალური მონუმენტურობის ნიმუში. გლობალური, ანუ ყოვლის მომცველი, ყველა წყაროს გათვალისწინების მცდელობა, რაც შედეგად გვაძლევს უეჭველად მონუმენტურ ნაყოფს ღვაწლისას, თარგმანს, ბიბლიურ წიგნებისას, რომელიც ქართულ თარგმანს გულისხმობთ, ამ შემთხვევაში ბიბლიურ წიგნების ქართულ თარგმანს და ზოგადად საღვთო წერილის ქართულ თარგმანს, რომელიც მართლაც ერთ-ერთი მონუმენტია, ერთ-ერთი ძეგლია, ერთ-ერთი ნიშანსვეტია ბიბლიის სხვადასხვაენოვან ტექსტებს შორის. ჩვენ ქართულ სომხური ბიბლიების მიმართებას კვლავაც შევეხებით, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი ფუნდამენტური საკითხია ფილოლოგიური და ზოგჯერ საეკლესიო თვალსაზრისით წარმოებული კვლევისა, თუმცა ამ ეტაპზე აქ შევჩერდებით, აღნიშნავთ რა, რომ მე-4 საუკუნის შუა წლებში უნდა შემუშავებულიყო ქართულად პირველი რედაქცია ბიბლიური წიგნების თარგმანისა და ამ წიგნთაგან გამოყოფთით სახარება 4000, ხოლო ფსალმუნებზე შემდეგ გვექნება საუბარი და ამავე ეპოქასვე უნდა უკავშირდებოდეს ის ეგრეთ წოდებული პროტოვულგატა, ანუ გიორგი მთაწმინდელის რედაქციამდე დამკვიდრებული რედაქცია სახარება 4000-ისა, შემუშავებული ქართულად სწორედ მე-4 საუკუნის შუა წლებში, უშუალოდ და მხოლოდ ბერძნულ ორიგინალზე დაფუძნებით. ამ დროს ამ ხსენებულ თარგმანში არ ჩანს და არც უნდა ყოფილიყო გათვალისწინებული რომელიმე სხვა რედაქცია. სომხური ალბათ იმ დროისათვის ბუნებაში არც არსებობდა, რა თქმა უნდა, და ჩვენ შემდეგ დავაზუსტებთ, რომ სომხური თარგმანი როგორ ჩანს ქართულ თარგმანს ითვალისწინებს. ამას ჩვენ ასე ვთქვათ პატრიოტული მოსაზრებით არ ვამბობთ, ეს ერთ-ერთი მეცნიერული დასკვნაა გარკვეული არგუმენტებისა, რაზეც ნაწილობრივ შემდეგ აღნიშნავთ. თუმცა ხაზს გაუსვამთ იმას, რომ თვით ეს ფაქტი, რომ სომხურ თარგმანში ზოგადად საღვთო წერილისა ჩვენ ვხედავთ ნაკვალევს ქართული თარგმანის გამოყენებისას, ისეთივე ღირსებაა სომეხი პირველ მთარგმნელებისა, როგორც ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ქართველ გვიანდელ ქართველ რედაქტორებთან მისამართით აღნიშნავდით, როდესაც მიუთითებდით, რომ ისინი ითვალისწინებდნენ არამხოლოდ ბერძნულ ორიგინალს, არამედ ყველა სხვა წყაროს და მათ შორის აუცილებლად სომხურ თარგმანსაც. კვლავ ხაზს გაუსვამთ, რომელიმე წყაროს გამოყენება მხოლოდ და მხოლოდ ღირსებას ხმატებს თარგმანს, უფრო მეცნიერულს, უფრო ამომწურავს ხდის მას, და ამ ნიშნით ერთი მხრივ ქართველ რედაქტორთა მიერ ბიბლიური წიგნების ქართული ადრინდელი თარგმანის ტექსტობრივი დაზუსტებისას სომხური თარგმანის გამოყენება ამ უდიდესი მნიშვნელობის თარგმანისა კვლავ ხაზს გაუსვამთ დიდი ღირსებაა,
მაგრამ ანალოგიურ ღირსებას ხედავთ ჩვენ სომხური ბიბლიის პირველ სომეხ მთარგმნელებთანაც, რომლებიც ჩვენი აზრით თარგმნელები, უშუალოდ არა რედაქტორები რამაზე, აქ რომ რედაქტორული გავლენა არაა ქართულ თარგმანის, არამედ სომხურ პირველ თარგმანის საფუძველშია ქართული თარგმანი არეკლილი, ეს კვლავ ხაზს გაუსვამთ იმ სომეხი პირველ მთარგმნელების დიდი ღირსება, რადგანაც არც ისინი იფარგლებოდნენ მხოლოდ ბერძნული, ან გნებავთ სირიული, როგორც საერთოდ მიიჩნევენ, რომ სომხური ბიბლია მომდინარეობს, ესე იგი სირიულიდან, მაგრამ აშკარად ჩანს, რომ იქ ბერძნული ორიგინალიც არაიშვიათადაა გათვალისწინებული, არა მხოლოდ ამ ორი დედნით, არამედ უკვე არსებული ქართული თარგმანითაც. ქართული თარგმანი, ქართული საეკლესიო ლიტერატურის ისტორია წინმწრებია სომხური საეკლესიო ლიტერატურისა და ამიტომ სრულიად ბუნებრივია, რომ შედარებით გვიან აღმოცენებული, აქ შედარებით გვიან არნიშნავს დიდ ინტერვალს, ჩვენ შეგვიძლია ეს ინტერვალი დაახლოებით ნახევარი საუკუნით განსაზღვროთ, შედარებით გვიან აღმოცენებული სომხური საეკლესიო ლიტერატურა, რომ ითვისებს და ითავისებს ქართულ საეკლესიო ლიტერატურაში მიღწეულ წარმატებებს, ეს არის დიდი ღირსება სომეხი ჯერ კიდევ მართლმადიდებლობის ეპოქაში მყოფი ბიბლიის წიგნთა პირველ მთარგმნელებისა. დროებით აქ შევჩერდებით, გმადლობთ ყურადღებას.